ყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ახალი თავმჯდომარე ჰყავს. დღეს დილით გამართულ საკრებულოს სხდომაზე დეპუტატების უმრავლესობამ საკრებულოს თავმჯდომარედ ქართული ოცნების წარმომადგენელი თამაზი კუბლაშვილი აირჩია. საკრებულოს სხდომას 25 დეპუტატი ესწრებოდა. სხდომაზე საკრებულოს თავმჯდომარეს მხოლოდ ერთი, თამაზ კუბლაშვილის კანდიდატურა დასახელდა. ყიბულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის ასარჩევად ფარული კენჭისყრა გაიმართა. კენჭისყრაში მონაწილეობა საკრებულოს ყველა წევრმა მიიღო. დასახელებულ კანდიდატს მხარი 14 დეპუტატმა დაუჭირა. 9 წინააღმდეგი წავიდა, ხოლო 2 ბიულეტენი გაბათილდა. სხდომას მართველი პარტიისა და ოპოზიციის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დათვლის შედეგად 14 ბიულეტენი კი არის კით შეხაზული, ანუ თანახმარული თანხმობა. წინასხდომა ფაქტიურად გადაიდო, იმიტომ რომ ვერ ავირჩიეთ თავმჯდომარე. დღეს იყო განმეორებითი არჩევნები. დიდი მადლობა ყველას, ვინც დამიჭირა მხარი და უმრავლესობით 14 ხმით გავიმარჯვე. ეს ნიშნავს იმას, რომ გაიმარჯვა იმ ამომრჩეველმა, იმ ჩვენმა მხარდამჭერმა, ვინც მხარი დაგვიჭირა. დიდი მადლობა ყველას, მზათავართ კონსტრუქციული მუშაობისთვის, ოპოზიციასთან, საკრებულოს ყველა წევრთან და იმ დაპირებას, რასაც ჩვენ საარჩევნო პერიოდში მოსახლეობას ვაძლევდით. ვიმეორებ და ვაძლევ პირობას, რომ შევასრულებთ აუცილებლად და მხარს დაუჭერთ ჩვენი მოსახლეობის ინტერესებს, ქალაქის კეთილდღეობას და ჩვენ ნათელ მომავალს. ძალიან დიდი მადლობა მინდა აგრეთვე გადაუხადო ჩვენი რაიონის მაჟორიტარს, ქალბატონ ელისო ჩაფიძეს, იმ დიდი მხარდაჭერისთვის. ფაქტიურად ელისოს ენერგიულმა მოქმედებამ შეკრა ჩვენი გუნდი და ჩვენ ასევე პირდებით ჩვენ დეპუტატს და ჩვენ ამომრჩეველს, რომ ეს გუნდი იქნება ერთსულოვანი და ვიქნებით ჩვენი ხელისუფლების ქართული ოცნების გვერდით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენი ხარის გუბერნატორს ბატონ ზაზა მეფარიშვილს და ყველას ხელისუფლებაში, ვინც დაგვიჭირა მხარი. თამაზ კუბლაშვილი აირჩიეს ტყიბულელებმა საკუთარ მაჟორიტარად და ტყიბული ნამდვილად იმსახურებს არა მარტო ქართული ოცნებისაგან, არამედ მთელი საქართველოსგან საკმარის პატივისცემას. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ის, რომ ქართულ ოცნებაში განხეთქილება არ არის სიმართლე. უბრალოდ ქართული ოცნების ზოგიერთმა წევრმა უღალატა ბატონ ბიძინა ივანიშვილს და უღალატა ქართული ოცნების იდეალებს და ჩვენ ამას არავის არ შევარჩიეთ. გუნდში არის ერთიანობა, ჩვენ გვქონდა შეხვედრა ამ გუნდთან, ეს იქნება ყოველთვის ასე. ვისაც არ ექნება ამ ერთიანობის შეგრძნობა და ურთიერთანადგომის, ის ადამიანები ჩვენს გვერდით აღარ იქნებიან. ბატონ თამაზმა პირველი კომენტარი რაც უთხარი არის ის, რომ მას ჩემგან კრიტიკა არ მოაკლდება. ხელისუფლება იმისთვის არის დაყოფილი, რომ ყველამ განვახორციელოთ ერთმანეთზე მონიტორინგი და ზედამხედველობა. მაგრამ ეს უნდა მოხდეს მხოლოდ ხალხის სასარგებლოდ. თამაზ კუბლაშვილი ზოგიერთ ერთს მხოლოდ იმიტომ არ მოსწონდა, რომ ცოტარწულია მისი იმ ფინანსურ მახინაციებში ჩართვა და ჩათრევა, როგორც ჩანს, რომელიც ამ ქალაქში ტრიალებდა და ამიტომ ბევრი ინტერესი დაემთხვა და გაერთიანდა მის წინააღმდეგ. მე ვთქავარ მის გვერდით ამ ბრძოლაში, ისევე როგორც თამაზ კუბლაშვილი თავისი ოჯახით იდგა ქართული ოცნების გვერდით. მე დღეს ვთქვი ზოგიერთების გასაგონად, ეხლა რომ გამოძვრნენ ადამიანების სოროები და თამაზ კუბლაშვილი ჩვენს გვერდით იდგა მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება შეიქმნა და ბიძინა ივანიშვილი გამოჩნდა ასპარესზე. და გნება წავბრძანდით და შეამოწმეთ მისი ოჯახური მდგომარეობა. მას არაფერი არ ეტყობა იმისა, რომ ის აქ თანამდებობაზე მუშაობდა და ვინესთან რაიმე აქვს ასახსნელი ამ თვალსაზრისით. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კონტროლი სჭირდება ნებისმიერ ადამიანს, ბატონ თამაზსაც, მეც. მე იმედი მაქვს, რომ საკრებულო შეიკრება ტყიბულისათვის კარგი საქმეების საკეთებლად და ციებსი აგებული ურთიერთობა არ იქნება არასოდეს. მე არ ვიცი ეს რისი შედეგია, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, თუ კი ეს იყო დროებითი ტაქტიკური სვლა იმასთან დაკავშირებით, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინმე შანტაჟი მოგვიწოს ქართულ ოცნებას, ზოგიერთმა მისმა წარმომადგენელმა, თუმცა თავად პარტიის წევრებთან დაკავშირებით, რომლებიც დამფუძნებლები არიან, რამდენადაც მე ვიცი, რამდენიმე დეპუტატი აპირებს მი
მიმართვას პოლიცაბჭოსათვის და ასევე ალბათ მეც მიმართავ პოლიცაბჭოს იმასთან დაკავშირებით, თუ რა ინტერესები და რა დაუშვათ მოტივები ამოძრავებს ხეთამთიანეთის გუბერნატორს ტყიბულთან მიმართებაში და აუცილებლად ჩვენ მოვითხოვთ ამაზე ძალიან მკაცრად პასუხს. ახლა დარჩეული თავმჯდომარის ხელმძღვანელობით მორიგი საკრებულოს ხდომა ხვალ დღის 2 საათზე გაიმართება.